ხვა გამოვიდეთ სახლებიდან, გამოვიდეთ ჩვენი კომფორტის ზონიდან, ვინაიდან ეს არავითში ხდება რუსული კანონის მიღება ამირების აქტზე, ასე რომ პირდაპირი პასუხისმგებლობა უფრო გასაოცარი სულეს აქტზე და სრული პასუხისმგებლობის შემიძლია თქვა, რომ თითოეული ახალგაზრდა ის მზად არის ნებისმიერი გზით, ნებისმიერი სახით ხელი შეუშალოს ამ კანონის მიღებას, რადგან ეს ჩვენს მომავალზე გადის, ჩვენ შვილების, ჩვენი დების, ძმების, ჩვენი მეგობრების მომავალზე გადის და არ მივაღებთ. უბრალოდ კაპიო პოზიცია გვაქვს, არ მივაღებთ. ერთადერთი არის ევროპა, საიდან ისიქეთე და დოვლათი წამოსულა ბოლო წლების განმავლობაში. უბრალოდ და იმის მაგივრად ის 12 პუნქტი შეასრულო, რაც გვაქვს ევროპაში, მოუწარო თუ ამას გავაკეთებთ, მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ამის მაგივრად პატიმრები ყოფს ქვეყანაში, ამის მაგივრად იღებენ იმ უაზრო კანონს, სრული პასუხისმგებლობით უაზრო კანონს, ეს ახლა განიხილება პარლამენტში და მინდა პატიმის ცემა გამოხატოთ თითოეული ოპოზიციური პარტიის ლიდერის ნებისმიერს ეს პროტესტის შეხვდა პარლამენტში ახალაფეს და მინდა რომ იცოდნენ რომ გარეთ პარლამენტთან სუჩმარტებები ახალგაზრდები ნებისმიერ საზოგადოებრივ ჯგუფს წარმოადგენენ. ალიგან ბევრი ახალგაზრდული ჯგუფი გასწრეს აქ, აუცილებლად შევიკრიბებით და ვლაპარაკეთ და აუცილებლად გაგასოთ კომპლექტს, მაგრამ იმ დამთვალ ისი რომ ეს ადამიანები რომლებიც აინიცირებენ კამპანიას პარლამენტის კონტროლის გარეშე გამოდით, დახვდებით იქ სადაც საჭირო იქნება და ბენს საჭირო. მეგობრებო, მომიმართავ რომლებიც ეს აქ არ არიან და ვიცი რომ მათ უნდათ ევროპა, ევროპული მომავალი და მიმართავ მათ. დადგა ის გადამწყვეტი დრო და მომენტი, როდესაც ახალგაზრდობაში უნდა გაიგვიძოს ეროვნულად შეგნებდა სულისკეთება. არ უნდა მივცეთ არც ერთ თავობას ტრის მიზნების შესრულების უფლება. და დღეს ხალხი ზალა დაუცება ცდილობს მიიღოს საქართველოსთვის ანტისახელმწიფოებრივი კანონი, რომლის შემდეგაც ძალიან ბევრი მოწყვეტი ჯგუფი დარჩება დაფინანსების გარეშე და დღეს ამ ქვეყანაში არ დაუშვებს სტუდენტები, რომ გატარდეს რუსული კანონი. გატარდება ერთი რუსული კანონი, მას მოყვება მეორე. ხედავთ ამ ქვეყანაში როგორ იღებენ რუსულ კანონებს და ამას არც ერთი სტუდენტი, არც ერთი ახალგაზრდა, არც ერთი თითოეული ქართველი არ შევეგუებით. ვიბრძოლებთ ბოლომდე და ვიბრძოლებთ გამარჯვებამდე. სტუდენტები ყოველთვის ლიდერებით და იდგნენ იმ პოლიტიკური პროცესების ავანგარდში, რომელმაც საქართველო წაწია წინ. დღეს არის აუცილებელი თითოეული ახალგაზრდის აღდგომა, რადგან კიდევ ერთხელ დავანახოთ ჩვენ მსხვერპლს, რომ რუსული კანონი საქართველოში არ გატარდება. ის კანონი, რომელიც აზიანებს თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც ხმარობს ამ ევროპულ დახმარებას, თითოეულ იმ სტუდენტს, რომელიც სარგებლობს გასული პროგრამებით, იმ სტუდენტებს, რომელსაც უბრალოდ საშუალება არ აქვთ, რომ უცხოეთის უნივერსიტეტებში ისწავლოს, ეს არის მათთვის შვება. ამ კანონპროექტის გატარების შემთხვევაში ჩვენ ვკარგავთ ამ შესაძლებლობას, ჩვენ ვკარგავთ ევროპულ მომავალს, ჩვენ ვკარგავთ იმ ევროპულ მომავალს, რომელსაც უამრავმა ჩვენმა დინაპარმა თავის სიცოცხლე გადადო. და დღეს ჩვენი ვალია ვიდგეთ აქ, ვიდგეთ ერთად და ისიტყვები, რაც ჩვენ გერბზე არის, ძალა ერთობაშია, კიდევ ერთხელ მოვიყვანოთ რეალობაში.